მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას თქვენი პარლამენტი ტელეკომპანია მეგას ეთერში, სტუდიაში მუშაობს ანა კანაპლევა. დღევანდელი გადაცემის თემაა საარჩევნო კოდექსი, რაც ცვლილებებს ითვალისწინებს კანონპროექტი. ამის თაობაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. სამტრედიის მაჟორიტარ დეპუტატთა ნაციონალური მოძრაობიდან ბატონ ავთანდილ სტურუასთან. მოგესალმებით, ბატონ ავთანდილ. მოგესალმებით. და ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის წევრთან ბატონ გიორგი ცაგარეიშვილთან. მოგესალმებით, ბატონ გიორგი. გამარჯობათ, მოგესალმებით. ჩვენ სტუმრებს დაუსვა კითხვებს, რომლებიც თავად მოგვაწოდეს. პასუხებისთვის თქვენ გეკნებათ 25-25 წამი. სანამ კითხვებზე გადავალთ, თქვენ შეგიძლიათ თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით. ბატონო ავთანდილ, გისმენთ. მინდა მივესალმოთ ტელემაყურებლებს, ჩვენ საზოგადოება მივიღეთ საკმაოდ სერიოზული გამოცდილება არჩევნებთან დაკავშირებით, ამ გამოცდილების საფუძველზე და ოპოზიციური პარტიებთან შეთანხმებით, ოპოზიციური პარტიების მოთხოვნის საფუძველზე ჩვენ მივიღეთ საკმაოდ სერიოზული ცვლილებები საარჩევნო კოდექსში, რომელიც გვაძლევს საშუალებას იმისა, რომ ჩავატაროთ დემოკრატიული და სამართლიანი არჩევნები. დიდი მადლობა ბატონ ავთანდილ, ბატონ გია, გისმენთ. პირველი, ეს ცვლილებები ჯერ არ არის მიღებული. როცა მივიღებ ცვლილებებს, მე ვილაპარაკოთ ამ ცვლილებებზე. მეორე, ეს არის საზოგადოების ზურგს უკან შემუშავებული ცვლილებები, რომელშიც მონაწილეობა არ მიუღია ოპოზიციური პარტიების უდიდეს ნაწილს. და მათ შორის ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციების ზურგს უკან მიღებული ცვლილებები. ეს დასტურდება იმ პროცესებით, რაც მიმდინარეობს დღეს ამ კოდექსის მიღებასთან დაკავშირებით. ახლა კითხვებზე გადავიდეთ, ბატონ ავთანდილ. ცესკოს მონაცემებით ბოლო 20 წლის განმავლობაში ამომრჩეულთა რაოდენობა 323,000-ით არის გაზრდილი. მზარდი ემიგრაციისა და დაკარგული ტერიტორიების ფონზე, რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ეს რიცხვი და რამ განაპირობა ამომრჩეულთა სიზრდა? ფაქტიურად მიმაჩნია, რომ არა გაიზარდა, არამედ დაიხვეწა და დაზუსტდა. თვითონ სამოქალაქო რეესტრის მიერ წარმოდგენილი სიები არის და რეალურად ეს არის იმ ადამიანების მონაცემები, რომლებიც დაფიქსირებული არიან როგორც საქართველოში მცხოვრებლები. შეიძლება ეს ადამიანები დროებით გასული იყვნენ და მიგრაცია გასვლა გამოსვლა ქვეყანაში ხდებოდეს, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ეს არის საკმაოდ სერიოზული ზუსტი ციფრები, რომელიც მოგვაწოდა სამოქალაქო რეესტრმა. დიდი მადლობა, ბატონ გია. საარჩევნო კოდექსში ინტერპარტიული ჯგუფის მიერ მომზადებული ცვლილება შევიდა. მის თანახმად ბარიერ გადალახული სუბიექტი მიიღებს დაფინანსებას 1,000,000 ლარის ოდენობით. წაადგება თუ არა ეს გადაწყვეტილება ოპოზიციური პარტიების განვითარებას? მთავარი არის არა მილიონი ლარი, არამედ მილიონი ხმა, რომელიც უნდა მოიპოვოს ოპოზიციურმა პარტიამ, რათა ჩაანაცვლოს ნაციონალური მოძრაობა ქვეყნის სათავეში. ეს არის ჩვენი თავისუფალი დემოკრატების უმთავრესი ამოცანა და ჩვენ სწორედ ამიტომ დღეს, როცა მე თქვენ გესაუბრებით, გასულები ვართ რეგიონებში, ჩვენი ლიდერები, ჩვენი პარტიის აქტიური წევრები და ვესაუბრებთ ადამიანებს, რათა მოიპოვოთ მილიონი ხმა. დიდი მადლობა, ბატონ ავთანდილ. თქვენ როგორც სამტრედიის მაჟორიტარ დეპუტატს ხელი მიგიწვდებათ სადეპუტატო ფონდზე. რა თანხას შეადგენს თქვენი ფონდი და რა სახის პროექტებზე გახარჯათ ის? ჩემი ფონდი ძირითადად შეადგენს იმ მომსახურებების თანხას, რაც ჭირდება პარლამენტის წევრს რაიონში მუშაობისათვის, ბიუროს მუშაობისათვის და ეს არის 19,000 ლარი, რაც იხარჯება ჩემთვის მოწვეული სპეციალისტების დაფინანსებაში, საწვავის და სხვა ხარჯებისათვის. დიდი მადლობა. ბატონ გია, მიგაჩნია თუ არა, რომ პარლამენტის წევრს ყველა რეგიონი უნდა ირჩევდეს? რა თქმა უნდა, რეგიონები უნდა ირჩევდნენ პარლამენტის წევრს და პარლამენტის წევრი რეგიონიდან არჩეული და რაიონიდან არჩეული უნდა ემსახურებოდეს რაიონს. უპირველეს ყოვლისა, უნდა გამოხატავდეს მის ინტერესებს, უნდა აქტიურობდეს რაიონის სახელით ცდომათა დარბაზში და საკომიტეტო მოსმენებს. რასაც სამწუხაროდ ჩვენ ვერ ხედავთ. სწორედ ამიტომაც ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ვიბრძვით იმისთვის, რომ რაიონს ყავდეს ღირსეული წარმომადგენელი საქართველოს პარლამენტში. ბატონ ავთანდილ, მომავალ არჩევნებზე, საარჩევნო უბნებზე, რატომ არ უნდა დამონტაჟდეს ვიდეო თვალი და ეს გარემოება შეუწყობს თუ არა ხელს არჩევნების სამართლიანად ჩატარებას? მიმაჩნია, რომ თვითონ ამომრჩევლის უფლება მიიღოს თუ არ მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში, როგორც უფლება მისი თუ ვის მის ესხმა და მიმაჩნია, რომ ამით ამომრჩევლის უფლება ილახება იმ კუთხით, თუ კი იქნება ვიდეო თვალი დამონტაჟებული, ეს უკვე რეალურად გახდის ნათეს თუ მან მიიღო თუ ბოიკოტი გამოუცხადა არჩევნებს და მიგვაჩნია, რომ ამ კუთხით ამომრჩევლის უფლებები უნდა იყოს დაცული. მადლობთ, ბატონ გია. საარჩევნო კოდექსში ბევრი საინტერესო ცვლილება შევიდა. როგორ ფიქრობთ, წარუმატებელ ოპოზიციურ პარტიებს ექნება თუ არა იმის უფლება, რომ თავიანთი მარცხი კვლავ საარჩევნო კოდექსს გადააბრალონ? საარჩევნო კოდექსში არ შევიდა ფაქტორად არც ერთი საინტერესო ცვლილება, რომელიც საინტერესოა პირველ რიგში საზოგადოებისთვის, საინტერესოა ოპოზიციური პარტიების უმრავლესობისთვის. საარჩევნო კოდექსში არის შესული ის ცვლილებები, რომელიც პირველ რიგში საინტერესოა მიხეილ სააკაშვილისთვის, მართველი გუნდისთვის, მართველი ელიტებისთვის. ამგვარ საარჩევნო კოდექსს, რა თქმა უნდა, ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ხარს არ დაუჭერთ. დიდი მადლობა და ბოლოს თქვენ შეგიძლიათ შეაჯამოთ თქვენი საუბარი, ბატონო ავთანდილ, გისმენთ.
ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, მუშაობთ და მივიღეთ და მივიღებთ საარჩევნო კოდექსს, რომელიც არის ოპოზიციის მოთხოვნების შესაბამისად გათვალისწინებით მიღებული. ფაქტიურად ეს ჩვენ მოგცემს საშუალებას იმისა, რომ თითოეულმა ამორჩეველმა აირჩიოს და არჩეული იქნას სხვადასხვა ორგანოში. ფაქტიურად ეს იქნება საშუალება იმისა, რომ მომავალი არჩევნები, როგორც სხვა არჩევნები, ჩატარდეს დემოკრატიულად და თავისუფალი პრინციპების დაცვით. ბატონ გია, გისმენთ? ჩვენ ცდას არ დავაკლებთ იმას, რომ ხალხს გავაგებინოთ. რაში მდგომარეობს მთავარი პრობლემა? მთავარი პრობლემა და პრობლემის არსი მდგომარეობს შემდეგში. არის აბსოლუტურად გაუცხოებული პროცესი. მოწყვეტილია ამ უმნიშვნელოვანესი კანონის მიღება მთავარი რამისგან? ხალხის ნებისგან, ხალხის აზრისგან. ხალხის აზრი არ არის გათვალისწინებული, როცა მართველი ძალა იღებს საარჩევნო კოდექსს და არც ერთი ჩვენი წინააღმდეგო ფაქტიურად არ იყო გათვალისწინებული. მადლობთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ასეთი იყო თქვენი პარლამენტი დღეს. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.